რეკლამის შემდეგ თქვენ უყურებთ მაესტროს ახალ ამბებს და გამოშვებას უკვე კულტურის ამბებით განვაგრძობთ. რიხარდ ვაგნერის დაბადებიდან 200 წლის თავი დღეს საქართველოში კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში გალა კონცერტით აღნიშნეს, სადაც მონაწილეობა მიიღეს ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის გუნდის, სიმფონიური ორკესტრის წამყვანმა სოლისტებმა ირინე რატიანმა, კახაბერ თეთვაძემ და ნიკოლოზ ლაგვილავამ, ასევე მოწვეულმა სოლისტებმა რამაზ ჩხიკვილაძემ და ნუგზარ გამგებელმაც. რიხარდ ვაგნერის დაბადებიდან 200 წლის თავისადმი მიძღვნილი გალა კონცერტი ფესტივალის თბილისი 2013 თანამედროვე მუსიკის საღამოები ფარგლებში კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით და ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის ორგანიზებით გაიმართა. საღამოს კი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილე ბადრი ბაგრატიონ-კუზინსკიც ესწრებოდა. დღევანდელ დღეს მოგვეცა საშუალება, რომ ქართველ მსმენელს წარუდგინოთ საკმაოდ ვრცელი პროგრამა ვაგნერის არა მხოლოდ სიმფონიური ნაწარმოებების, არამედ დიდი საოპერო ნაწყვეტების უკვე ვოკალისტებთან ერთად. ეს საკმაოდ იშვიათია საქართველოში, იმდენად რამდენადაც 70-იან წლებიდან უკვე ვაგნერი აღარ იზრდება საქართველოში და ამდენად ჩვენი მცდელობა არის, რომ დავაბრუნოთ ვაგნერი ქართულ სცენაზე და თანმიმდევრულად უკვე მივიდეთ იქამდე, რომ უკვე ოპერაც დაიდგას და ვაგნერი წარმოდგენილი ისე როგორც მას ეკადრება. შევასრულებ ვოლფრამის რომანსი ტანჰოიზერიდან და ვარ ამით ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ მაქვს პრეტენზია ვაგნერზე, იმიტომ რომ ჩემი ხმის ტემპს და შესაძლებლობებს ძალიან უხდება ეს კომპოზიტორი. ამით ძალიან ახლოს არიან ვერდი და ვაგნერი, რომ ორივეს ძალიან დიდი ხმის მასშტაბი ჭირდება და თავისებური ტექნიკა შესრულების რა თქმა უნდა.